კორის რაიონულმა სასამართლო მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის ირაკლი ოქრუაშვილისთვის ცეცხლის გახსნის საქმეზე ბრალდებულ ალექსანდრე ინდუაშვილს იგივე ხამსას აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა შეუფარდა. გადაწყვეტილება მოსამართლე შალვა კაკაურიძემ დღეს გამართულ პროცესზე გამოაცხადა. სასამართლო აღნიშნული გადაწყვეტილება პროკურატურის შუამდგომლობის საფუძველზე მიიღო. შეგახსენებთ, კორის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის ირაკლი ოქრუაშვილს ცეცხლი 2 ოქტომბერს სადგურის დასახლება ამომრჩეულთან შეხვედრის დროს გაუხსნეს, რის შედეგადაც მისი დაცვის წევრი და კოორდინატორი დაიჭრა. ორი პირის დაჭრაში ბრალდებული ალექსანდრე ინდუაშვილი მიმალული იყო. ის სამართალდამცველებს მომხდარიდან ორ დღეში ჩაბარდა. დაკავებული ჩადენილ დანაშაულს აღიარებს.